ძვირფასო ტელემაყურებლებო, გამარჯობათ. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას ფაზისის აკადემიის კვლევები. გადაცემის წამყვანი და ავტორი გია კვაშილავა ვარ, ფაზისის აკადემიის პრეზიდენტი. დღეს ვაგრძელებთ იმ თემას, რაც ჩვენ წინა გადაცემაში გავაჟღერეთ. წინა გადაცემაში საუბარი გვქონდა პროტოქართველური მოსახლეობის ტრანსფორმაციის მათემატიკურ მოდელზე. პირველ პერიოდი. ასეთი ნაწილი წარმოვადგინეთ ის შედეგები, რაც მიღებულია მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირების შედეგად. დღეს საუბარი გვექნება მეორე პერიოდზე, პროტოქართველური მოსახლეობის სვანურ და ქართულ კოლხური მოსახლეობებად ტრანსფორმაციის მათემატიკური კომპიუტერული მოდელები. ყოველ შემთხვევაში ეს თემა ძალიან საინტერესოა, თემა დამუშავებულია პროფესორ თემურ ჩილაჩავას, ასისტენტ პროფესორ გიორგ ბოჩქუასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენ მონაწილეობთ. მოკლედ გავიაზროთ, რომ ჩვენ მიერ, ამ ჯგუფის მიერ შემოთავაზებული იყო პროტოქართველი მოსახლეობის ქართულ, მეგრულ, ლაზურ, სვანური მოსახლეობა ტრანსფორმაციის სცენარი. პირველი, ესე იგი პირველ პერიოდი, პირველ სცენარში შესწავლილია პირველი ეტაპი ძველი წელთაღ-რიცხვის 5000-დან 2500 წელი. ეს არის პროტოქართველური მოსახლეობის დინამიკა მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირების მეშვეობით მიღებული. კერძო შემთხვევებში მიღებულია ზუსტი ანალიზური ამოხსნები, ხოლო ცვლადი კოეფიციენტების ზოგად შემთხვევაში რიცხვითი ამოხსნები. ახლა დღეს რომელზეც ჩვენ საუბარი გვექნება, ეს არის მეორე პერიოდი და შესწავლილია მეორე ეტაპი ძველი წელთაღრიცხვის 2500-დან 1000 წელი ქრისტეშობამდე ევროპაში მიგრირებული პელაზგების დინამიკისათვის მიღებულია ზუსტი ანალიზური ამოხსნა. აქვე სვანური და ქართულ კოლხური მოსახლეობების ურთიერთქმედების აღწერი ორგანიზომილებიანი დინამიური სისტემა შესწავლილია კერძო შემთხვევაში. ზოგ შემთხვევაში ნაპოვნია ზუსტი ანალიზური ამოხსნები, ხოლო ზოგ შემთხვევაში დამტკიცებულია თეორემები ამ ორი მოსახლეობის, ეს არის ყოველ შემთხვევაში სვანურ კოლხურ ქართულის მოსახლეობის ურთიერთთანაცხოვრებობის შესახებ, როცა არ ხდება სვანური მოსახლეობის სრული ასიმილაცია ქართულ კოლხური მოსახლეობის მიერ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ დღეს განვიხილავთ მეორე ეტაპს, ესე იგი სვანური კოლხურ ქართული მოსახლეობის ურთიერთქმედების აღმღწერ ზოგად ცვლად კოეფიციენტებიან არაცმრივ დინამიურ სისტემების მოდელირებას როგორც არის ეს არის მათემატიკური, ისევე კომპიუტერული მოდელირება. ცვლადი კოეფიციენტების სახით აღებულია ხარისხოვანი და მაჩვენებლიანი ფუნქციები. ჩატარებულია მრავალრიცხოვანი კომპიუტერული ექსპერიმენტი. ახლა ორივე მოსახლეობის დადებითი დემოგრაფიული ფაქტორის შემთხვევაში ნაჩვენებია, რომ სვანური მოსახლეობა დაახლოებით 0.5-დან 0.6 მილიონიდან მიუხედავად ზრდადი დემოგრაფიული ფაქტორისა, ასიმილაციის შედეგად შემცირდა 0.3-0.4 მილიონამდე. ეს ასიმილაცია ხდება კოლხურ-ქართული მოსახლეობის მიერ. კოლხურ-ქართული მოსახლეობა კი 2.4-დან 2.5 მილიონიდან გაიზარდა, როგორც ვთქვით, როგორც ვამბობთ, 3-დან 4 მილიონამდე. და პირველ პერიოდში ჩვენ წინა გადაცემაში რომელზეც ვსაუბრობდით, პროტოქართველური ტომები საწყის დროში, ანუ ძველ წელთაღრიცხვის 5000-ში, ანუ ტ უდრის ნულს, იყო მილიონი გაიზარდა. ორ შემთხვევას ვიხილავთ აქ ჩვენ პირველ პერიოდში. პირველ ეტაპზე გაიზარდა სწრაფად 4.5 მეათამდე, 4.6 მილიონამდე დაახლოებით, მაგრამ მარტივად რომ ვთქვათ, ეკონომიკური რესურსების და სხვა რიგი ფაქტორებიდან გამომდინარე, ეს რიცხვი ვერ შეინარჩუნა და ჩამოვიდა 3.5, 3.6 მეათადამდე. მეორე შემთხვევა კი არის ასეთი პირველ პერიოდისა, რომ პირდაპირ გაიზარდა 3.5, 3.6 მილიონამდე. ყოველ შემთხვევაში ჩვენი. კვლევის შედეგად, ამ ჯგუფის შედეგად, პელაზგური ჯგუფის კვლევის შედეგად მიღებულია, რომ ძირითადად პირველი შემთხვევა უნდა ყოფილიყო რეალურად, ესე იგი მილიონიდან გაიზარდა პირდაპირ სწრაფად 4.6 მილიონამდე პროტო-ქართველური მოსახლეობა და შემდეგში გარემო პირობებიდან, რესურსებიდან, ეკონომიკური რესურსების სიმწირის გამო, შეზღუდულობის გამო, ბევრი რიგი ფაქტორიდან გამომდინარე, ეს რიცხვითი მნიშვნელობა ვერ შეინარჩუნა და ჩამოვიდა 3.6-მდე, 3.5 მილიონამდე. ახლა განვიხილოთ, სწორედ დავუბრუნდეთ მეორე პერიოდს, ეს არის ძველწინაღრიცხვის 2500-დან 1000 წელი, პროტო-ქართველი მოსახლეობის ტრანსფორმაციის მეორე პერიოდი, როდესაც დაიწყო ინდოევროპული და ნაწილობრივ სემიტური ტომების გადანაცვლება და მათი სათანადო ზემოქმედებამ პროტო-ქართველური მოსახლეობა დაშალა. ამ ზემოქმედების შედეგად პროტო-ქართულ მოსახლეობას გამოეყო ერთი ნაწილი ეგრეთ წოდებული პელაზგები, ზოგადად ყველას ვუწოდებთ ამას, რომლებიც რაოდენობრივად 0.5 მილიონი წავიდა, ანუ 500,000 წავიდა ევროპაში და შემდეგ მას გამოეყო პროტო-ქართველურს გამოეყო სვანური კოლხურ-ქართული, ანუ ზანურ ქართულ ენაზე მოლაპარაკე შტოები. არქეოლოგიური მასალების მიხედვით ჩანს, რომ ავტორები ამბობენ, რომ კრეტაზე დაახლოებით 150,000 კაცი უნდა ყოფილიყო. ანუ ეს სცენარი მუშაობს ამ მხრივ. შემდეგში ჩვენ საუბარი გვექნება მესამე პერიოდზე, ძველწინაღრიცხვის მეათე პირველი საუკუნე, წინარესვანურიდან ჩამოყალიბდა სვანური, ქართულ კოლხური, ანუ ქართულ ზანურიდან დაიშალა შემდეგნაირად ქართულ კოლხურ, ანუ ზანურ შტოებად. სამ ენაზე მოსაუბრე მოსახლეობის ურთიერთქმედება ამ შემთხვევაში აღიწერება სამგანზომილებიანი, ანუ სამოცნობიანი დინამიური სისტემით. შემდეგი არის მეოთხე პერიოდი, ძველწინაღრიცხვის პირველი საუკუნიდან დღემდე, კოლხური ანუ ზანური დაიშალა მეგრულ ლაზურად და გვექნება ასეთი შედეგი. ამ პერიოდში არის ოთხი ენა: ქართული, მეგრული, ლაზური და სვანური, რომლებზეც მოსაუბრე მოსახლეობის ურთიერთქმედება აღიწერება ოთხგანზომილებიანი, ანუ ოთხუცნობიანი დინამიური სისტემით. კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, წინა გადაცემაში გვქონდა, რა თქმა უნდა, ეს სქემა წარმოდგენილი საერთო ქართველურ ფუძე ენის ტრანსფორმაციის და ტრანსფორმაციისა და გაშლის მოდელის დიაგრამა, აი სწორედ რაც ჩვენ ახლა წარმოგიდგინეთ, ეს სქემის სახით კიდევ ერთხელ ნახოთ. ახლა ჩვენ განვიხილოთ, როგორც ვთქვით, მეორე პერიოდის მათემატიკური მოდელირება, ანუ მეორე პერიოდი, ძველწინაღრიცხვი 2500-1000 წელი ქრისტეს შობა. ორგანზომილებიანი არაცბივი დინამიური სისტემა აღწერს სვანურ კოლხურ ქართულ ენებზე მოლაპარაკე პოპულაციების ურთიერთქმედებასა და ურთიერთგავლენას, რომელიც წარმოიშვა პროტო-ქართველური ენის სვანურ კოლხურ ქართულ შტოებად დაშლის შედეგად და წარმოდგენილია ლოტკა-ვოტერას ტიპის დიფერენციალური განტოლებათა სისტემა საწყისი პირობებით. ცნობილია საწყის პირობაზეც ვისაუბრებთ. ამ დინამიურ სისტემაში ორი ფუნქციაა უცნობი, ეს არის U, ქართულ კოლხურენოვანი მოსახლეობის რაოდენობა დროის ტ მომენტში და V აღნიშნავთ სვანურ ენაზე მოლაპარაკე მოსახლეობის რაოდენობა ტ დროში. ამ შემთხვევაში საწყისი მომენტი T1 არის ძველწინაღრიცხვის 2500 წელი და ეს პროცესი გრძელდება T2-მდე ძველწინაღრიცხვის 1000 წელი. გვაქვს დემოგრაფიული, ესე იგი კოეფიციენტები ამ დინამიურ სისტემაში გვაქვს დემოგრაფიული ფაქტორები, სადაც გულისხმება ბუნებრივი გამრავლება და სიკვდიანობის მაჩვენებელი. შესაბამისად, ეს არის ორი კოეფიციენტი ქართულ კოლხური და სვანური მოსახლეობისთვის. გვაქვს კიდევ ორი კოეფიციენტი ქართულ კოლხური სვანური მოსახლეობის რაოდენობის თვითშეზღუდების ფაქტორები და სვანური მოსახლეობის ასიმილაციის ორი კოეფიციენტი. და კიდევ მეზობელ ხალხებთან იძულებითი საომარი მოქმედების გამო ქართულ კოლხური მოსახლეობის არაბუნებრივი შემცირების ფაქტორი, ამ შემთხვევაში ზოგჯერ ხდება ასიმილაცია სხვა მოსახლეობის ან პირიქით დისიმილაცია, ანუ სხვა აკეთებს. ასიმილაციას ქართული კოლხური მოსახლეობისა. შესაბამისად, წარმოდგენილია რიგი შეზღუდვები განტოლებათა სისტემისთვის, თვისობრივი ანალიზი მათემატიკური მოდელის ადეკვატურობისა და არატრივიალურობის გათვალისწინებით კოეფიციენტებზე, დინამიური სისტემის სვლადი კოეფიციენტების შეზღუდვის სისტემა გვაქვს და ეს დეტალები ჩვენ აღწერილი გვაქვს ნაშრომებში, რომელიც გამოქვეყნებულია უცხოეთსა და საქართველოში. კიდევ ერთხელ განვმეორებ, ავტორები გახლავთ პროფესორი თემურ ჭილაჩავა, მე და ასისტენტ პროფესორი გიორგი ფოჭკუა. მეორე პერიოდი აღწერილია ორი განსხვავებული მათემატიკური მოდელით. ესე იგი, პროტო-ქართველურად მოლაპარაკე მოსახლეობის ნაწილი, რომელიც სამხრეთ ევროპაში წავიდა, ზოგადად პელაზგების სახით ვამბობ, ევროპის კონტინენტზე შემდეგ მისული სემიტურ ტომებთან ურთიერთობისას ასიმილირდა და ამის შესახებ შესაბამისი პირობა მათემატიკური არის მოცემული ჩვენს ნაშრომში. უცნობი ფუნქცია, რომელიც განსაზღვრავს იმდენდროულ ევროპაში პროტო-ქართველურად მოლაპარაკე პირობითად, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ პელაზგების რაოდენობას, აღწერილია ბერნულის ცვლადკოეფიციენტური განტოლებით, რომელსაც ასევე ითვალისწინებს კოეფიციენტის მიხედვით ასიმილაციის პროცესს. და მასზე დასმულია კოშის ამოცანა და მიღებული ამონახსნი მოცემულია კვადრატურებში და აი ამის სახით ჩვენ ვითვლით და ორი შემთხვევაა გარჩეული, ესე იგი პელაზგები, რომლებიც კრეტაზე და მიმდებარე სივრცეში ცხოვრობდნენ, ისინი ფაქტობრივად რაღაც პერიოდის შემდეგ პირობა არის მათემატიკურად მიღებული, რომ ასიმილირდნენ ინდოევროპელებთან. მაგრამ ნაწილი, რომელიც ინდოევროპელებთან ურთიერთობისას ნაწილობრივ კიდევ სემიტელ ტომებთან, მთლიანად არ მომხდარა მათი ასიმილაცია, ნაწილობრივ ასიმილაცია მოხდა, მაგალითად ეს შეეხება ბასკებს, რომ ასე ვივარაუდოთ და ბასკების სრული ასიმილაცია ვერ მოხდა, მისი ენობრივი სისტემა შეიცვალა, მაგრამ ეთნოგრაფიული და სხვა შესაბამისი ყოფითი ცხოვრება და რიგი სხვა ფაქტორებიც შეინახა, ანუ სრული ასიმილაცია ვერ მოხდა. აი ეს არის სრული მათემატიკური და წარმოდგენა აი ამ პერიოდისა, რომელიც ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს იდეა, რომ მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირება გამოყენებული იყო და შექმნილიყო ამ მიმართულებით მოდელები, ეკუთვნის პროფესორ თემურ ჩილაჩავას. დინამიური სისტემის მუდმივი კოეფიციენტების შემთხვევაში, ანუ ჩვენ ვთქვით, რომ კოშის ამოცანა ბერნულის განტოლებისთვის ცვლად კოეფიციენტები იყო, მაგრამ თუ ჩვენ ავიღებთ დინამიურ სისტემას კონკრეტულად მუდმივი კოეფიციენტების შემთხვევაში, ცვლად კოეფიციენტებისთვის განსაზღვრული პირობებია დასადები და ეს სხვადასხვა შემთხვევები შესწავლილი გვაქვს და ზოგადად ყველაფერი ამ ხრივ რაღაც პირობებიც გამომდინარე უნდა მოიხსნას, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ დინამიურ სისტემის მუდმივი კოეფიციენტების შემთხვევაში, კოეფიციენტებს შორის გარკვეული დამოკიდებულების დროს დინამიური სისტემა დაყვანილია ლოტკა-ვოლტერას განტოლებათა სისტემაზე შესაბამისი პერიოდული ამოხსნებით. ზოგადი მათემატიკური მოდელისთვის მეზობელ ხალხებთან საომარი მოქმედებების გამო კოლხურ ქართული მოსახლეობის თვითშეზღუდვის და არაბრუნებრივი შემცირების არაწმრივი წევრებია. მუდმივ კოეფიციენტებს შორის გარკვეული ურთიერთდამოკიდებულების ორ შემთხვევაში ნაჩვენებია უცნობი ფუნქციის, უცნობი ვექტორ ფუნქციის დივერგენციის ფაზური სიბრტყის პირველ მეოთხედში ნიშანცვლადობის შესახებ ნახევარწრფელზე გადასვლისას, ანუ სხივზე გადასვლისას. და გამოყენებულია ბენიქსონის პრინციპის, ანუ ბენიქსონის პრინციპის გათვალისწინებით დამტკიცებულია თეორემები ვექტორული ველის დივერგენციის ნიშანცვლადობისა და შეკრული ინტეგრალური წირის არსებობის შესახებ ცალმულ არეში, რომელიც შეიცავს ნახევარწრფელზე მიმდებარე წერტილს, ეს არის ტრაექტორის საწყისი წერტილი. სწორედ ამ კვლევაში წარმოდგენილია მეორე პერიოდის სვანურ კოლხურ ქართული მოსახლეობის ურთიერთქმედების ამღწერი ზოგადი. ცვლად კოეფიციენტი ან არაცფივი დინამიური სისტემის კომპიუტერული მოდელირება, ის მათემატიკურ მოდელირებაზე ვსაუბრობდი და ახლა ამ შემთხვევაში კომპიუტერულ მოდელირებაზე გვაქვს საუბარი, ცვლადი კოეფიციენტების სახით აღებულია ხარისხოვანი, ექსპონენციალური და ტრიგონომეტრიული ფუნქციები და როგორც გითხარით, ჩატარებულია მრავალრიცხოვანი კომპიუტერული ექსპერიმენტი. ეხლა გავიაზროთ საწყის მომენტში T1 ეს არის ძველი წელთაღრიცხვის 2500 წელი. ამ დროს საწყის მომენტში კოლხურ ქართული მოსახლეობის რაოდენობა არის 2.4 მილიონი, ხოლო ამ საწყის მომენტში T1-ის დროს, კიდევ გავიმეორებ, რომ T1 არის 2500 წელი ქრისტეშობამდე, ამ დროს 0.6 მილიონია სვანური მოსახლეობის რაოდენობა. ანუ ჩვენ მათემატიკურად განვიხილავთ საწყისი დროიდან, ესე იგი 0-დან 1500 წელი. ანუ 2500 წელი ქრისტეშობამდე 1000 წელი, ანუ ფაქტობრივად იგივენაირად თუ ნულად ჩავთვლით 2500 წელს ქრისტეშობამდე, გამოდის რომ 0-დან 1500 წელი. ისტორიული მასალების რიგი კვლევების შედეგად გარკვეული მათემატიკური ლოგიკის მიხედვით ჩვენ მიერ შერჩეულია შემდეგი მნიშვნელობები. ესე იგი, U ფუნქცია იცვლება ფაქტობრივად 3 მილიონიდან 4 მილიონამდე, ეს არის ძველი წელთაღრიცხვის 1000 წელს, ანუ ეს არის რო ვთქვათ, მათემატიკის 0-დან 1500 წელი, ეს ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში T2 არის 1500 წელი. სვანური, ესე იგი V ფუნქცია, რომელიც იცვლება 0.25 მილიონიდან 0.4 მილიონამდე. აი ეს მონაცემები არის სწორი და რიგი ფაქტორი შეგვიძლია გადავამოწმოთ ისტორიული ფაქტით, ესე იგი ძველი წელთაღრიცხვის 1000-ში ეს რაოდენობა სვანებისა რომ იყო სწორია, იმიტომ რომ ცნობილია ძველი წელთაღრიცხვის მეშვიდედან ახალი წელთაღრიცხვის 23 წელს სტრაბონის მონაცემებით სვანური მოსახლეობა ზოგადად მას წარმოდგენილი აქვს 200,000-ად. იქ დასახელებული აქვს ცოტა სხვანაირი რიცხვი, ესე ეს რიცხვი აქვს დასახელებული, მაგრამ ზოგადად გამოყავსო სვანებს ჯარისკაცები, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მთლიანად არის სვანური მოსახლეობა და ეს ტექსტი, როგორც ვთქვით, სტრაბონში მეთერთმეტე წიგნის მეორე პარაგრაფის მეთვრამეტე პუნქტშია მოცემული. ესე იგი, ის კომპიუტერული მოდელირებისას მეორე პერიოდი ძველი წელთაღრიცხვის 2500-დან 1000 წელი, თვალეთში შესაბამისად განხილულია მათემატიკურად, ესე იგი კომპიუტერული მოდელირებით ექსპონენციალური ფუნქციები 700,096 შემთხვევა, ხარისხოვანი ფუნქციებისთვის 439,056 შემთხვევა, ტრიგონომეტრიული ფუნქციებისთვის 351,294 შემთხვევა. და შესაბამისად ეს მოცემული გვაქვს გრაფიკების სახით და ეს დაბეჭდილია ჩვენს ნაშრომებში. მოცემულ კვლევაში განხილული იყო მეორე პერიოდის, ანუ მეორე ეტაპის, ესე იგი სვანურ ქართული კოლხური მოსახლეობის ურთიერთქმედების აღწერი ზოგადი ცვლადკოეფიციენტებიანი არაცფივი დინამიური სისტემის კომპიუტერული და მათემატიკური მოდელირება, ცვლადი კოეფიციენტების სახით აღებული იყო ექსპონენციალური ხარისხოვანი და ტრიგონომეტრიული ფუნქციები, ჩატარდა, როგორც გითხარით, მრავალრიცხოვანი კომპიუტერული ექსპერიმენტი და რა გვაქვს ახლა შედეგად? სვანური მოსახლეობის დადებითი დემოგრაფიული ფაქტორის, ხოლო ქართული კოლხური მოსახლეობის ნიშანცვლადი დემოგრაფიული ფაქტორის შემთხვევაში ნაჩვენები იყო, რომ სვანური მოსახლეობა დაახლოებით 0.6 მილიონიდან, მიუხედავად მისი ზრდადი დემოგრაფიული ფაქტორისა, ასიმილირების შედეგად შემცირდა 0.25-0.4 მილიონამდე. მოგეხსენებათ, რომ ასიმილაციას სვანურ მოსახლეობას უკეთებდა ქართული კოლხური მოსახლეობა. ამ დროს ქართული კოლხური მოსახლეობა 2.4 მილიონიდან 3-4 მილიონამდე გაიზარდა. ამრიგად კომპიუტერულმა მოდელირებამ გვიჩვენა ცვლადი კოეფიციენტების შემთხვევაშიც. ისევე როგორც მათემატიკურმა ანალიზმა, მუდმივი კოეფიციენტების შემთხვევაში, რომ არ ხდება სვანური მოსახლეობის სრული ასიმილაცია ქართულ-კოლხური მოსახლეობის მიერ და ეს ორი მოსახლეობა თან არ ცხოვრობს ერთ გეოგრაფიულ სივრცეში. ეს იყო ჩვენი კვლევის მოკლე მიმოხილვა პოპულარულ ენაზე, ვისაც გაინტერესებს ჩვენი ჯგუფის კვლევები, ნაშრომები გამოქვეყნებულია, როგორც ვთქვით, როგორც საქართველოში, ასევე უცხოეთში. ამიტომ შესაძლებელია ამ ნაშრომის, როგორც მათემატიკოსებს თუ დაინტერესებს, გაეცნონ. ფაქტობრივად, ესე იგი, მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირებამ ჩვენ საშუალება მოგვცა ახალი გზა გვეჩვენებინა, ახალი კვლევები გვეჩვენებინა ქართველოლოგიურ ლინგვისტიკაში, ქართველოლოგიურ ლინგვისტიკისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი კვლევაა, იმიტომ რომ ჩვენ გვეცოდინება უკვე ძველი წელთაღრიცხვის 5000 წელს დაახლოებით პროტო-ქართველი მოსახლეობა, როგორც ვთქვით, 1 მილიონი იყო. შემდეგში 2500 წელი რომ გავიდა, ანუ ძველი წელთაღრიცხვის 2500 წელს, ის გახდა, გაიზარდა. ორი შემთხვევა განვიხილეთ, ერთ შემთხვევაში რომ სწრაფად 4.6 მილიონამდე გაიზარდა და შემდეგ მარტივად რომ ვთქვათ, ეკონომიკური რესურსების შეზღუდულობის გამო ეს რიცხვები ვერ შეინარჩუნა და ჩამოვიდა, დაიწია 3.6 ან 3.5 ან შეიძლება 3 მილიონმდე. აი ეს არის ძალიან კარგი შედეგი. იქ ორი შემთხვევა განვიხილეთ, რომელზეც ჩვენ საუბარი გვქონდა პირველ პერიოდში. ახლა მეორე პერიოდი, რომელშიც წარმოდგენილია წინარე სვანური და ქართული მოსახლეობა, ამ პერიოდში, რომელიც დაახლოებით 2500-დან 1000 წელი, ჩვენ ეს რიცხვითი მნიშვნელობები წარმოვადგინეთ და შეგვიძლია კიდევ გავიმეოროთ. ესე იგი, ამ დროს სვანური მოსახლეობა, როგორც ვთქვით, 0.6 მილიონიდან ასიმილაციას უკეთებს ქართულ კოლხური მოსახლეობა, ამიტომ დადებითი დემოგრაფიული ფაქტორიც ჰქონდა, მაგრამ ასიმილაციის შემდეგად მაინც შემცირდა 0.25-დან 0.4 მილიონამდე. ხოლო ქართულ კოლხური მოსახლეობა ფაქტობრივად ამ კომპიუტერული დათვლის შედეგად 2.4 მილიონიდან გაიზარდა 3.4 მილიონამდე. აი ეს შედეგი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართველოლოგიურ ენათმეცნიერებისთვის, გვაძლევს საშუალებას ბევრი რიგი მასალა ლინგვისტიკაში უფრო დაზუსტდეს და სათანადოდ ნათელი იყოს ის კვლევები, რაზეც ქართველოლოგიაში რიგი საკითხები კითხვის ნიშნის ქვეშ იყო. ფაქტობრივად, ჩვენს ამ გადაცემაში მიმოვიხილეთ მეორე პერიოდი და ეს იყო პროტო-ქართველური მოსახლეობის სვანური და ქართულ-კოლხური მოსახლეობის ტრანსფორმაციის მათემატიკურ კომპიუტერულ მოდელებზე ვისაუბრეთ და ეს იყო მეორე პერიოდი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ეს თემა ამით დავასრულოთ და შემდეგ გადაცემაში გვექნება საუბარი მესამე პერიოდზე, როცა მესამე პერიოდი ეს არის ძველი წელთაღრიცხვის 1000 წელი პირველ საუკუნემდე, ძველი წელთაღრიცხვით, აი ამ პერიოდში იქნება სამი ენა, სვანური, კოლხური და ქართული და შესაბამის მათემატიკურ კომპიუტერულ მასალებზე, კომპიუტერულ მონაცემებზე პასუხებს წარმოგიდგენთ შემდეგ გადაცემაში, როგორც გითხარით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ.